Русися да чеченис. Живя под одной крышей, необходимо было находить общий язык. И я думаю, что нам это удалось. Палестинелися да эбраелис. Чёрт мегобурбс, да амаши цуцу верапер сухеда. Да картолися да абхазис самагалито мегобурба. У меня очень хорошие отношения с Лашей, с Кокой, с ребятами из Грузии. Картолебис гадарченели абхази бичи. Растава зуб заудел бас сохубши дабадебул картол мегобарс. Добро пожаловать. Псиала шабей. Кетели гост кони мобзанеба. Потом мы забыли, что до вас их садят сомиарарис. Специально родроебись, то есть комплекты шулеб из гутрпели ахсарабеби, фондинес цитаделия. Შუდობისა, მოგესალმები ტელეკომპანია იმედის საკვირაო ტელეჟურნალ დროების სტუდიიდან. ადამიანები მოვლენები ისტორია, მე გიორგი თარგამაძე და ტელეიმედის ჟურნალისტები წარმოგიდგენთ 21 მაისის დროებას. Სენაკისგან განსხვავებით მოზარდების ფსიქიკას სათუთოდ ეპყრობიან იტალიის ქალაქ რონდონეში. იქ მტრის ხატი ინგრევა და ომის შვილები ერთად ცხოვრებას სწავლობენ. Უკვე 10 წელია ორგანიზაციას რონდონეს მშვიდობის ციტადელი იტალიაში ჩახავს ბავშვები კონფლიქტური ზონებიდან. იქ ერთად ცხოვრობენ ებრაელი და პალესტინელი, რუსი და ჩეჩენი, აფხაზი და ქართველი. ამ ზაფხულში იტალიაში უკვე მეხუთე ნაკადი ჩავიდა საქართველოს აფხაზეთიდან. იქ ისინი მამების შეცდომების გამოსწორებას ცდილობენ. ახალგაზრდების 4 წლიან სწავლას სხვადასხვა უნივერსიტეტებში ვატიკანი და ადგილობრივი მეწარმეები აფინანსებენ. გასულ კვირას იტალიიდან ქართული დელეგაცია დაბრუნდა. გადაწყდა რომ ოქტომბერში მსგავსი აქცია საქართველოსიც გამართება. შესაძლოა სერგეი შამბა სამშვიდობო გეგმა, რომელიც ის თბილისში გასულ კვირას ჩამოვიდა, სულ სხვა გვარი ყოფილიყო. რონდინეში ნამყოფ ახალგაზრდებისთვის აზრი რომ ეკითხა თიესი ჩინავა და ბაკურ ჩიკობავა იმის შესახებ, თუ როგორ სწავლობენ ჩვენი დროების ომის შვილები მშვიდობას. ჩეჩენი და რუსი, პალესტინელი და ებრაელი, ქართველი და აფხაზი. ბავშვობაში ისინი ერთად ომობანას თამაშობდნენ. როცა გაიზარდნენ, თამაში რეალობად ექცა. რეალობამ საერთოდ დასკვნამდე მიიყვანა. დასკვნამ კი იმ ქალაქამდე, სადაც მშვიდობის წესებს ასწავლიან. სწორედ ამ გზით ეს ახალგაზრდა ბიჭი 4 წლის წინ რონდინეში ჩავიდა. მისი სახელი და გვარი ზაურ დელბაა. ის აფხაზია და ახლა ქართველ მეგობარს და ყოფილ თანაქალაქელს ეხვევა. ეს ზოგისთვის დაუჯერებელი ამბავი იტალიაში ხდება. სტუდენტური ქალაქი უკვე 10 წელია კონფლიქტის შვილებს იფარავს. ამ ქალაქს რონდინე ჰქვია. ქალაქის სახელი ახალგაზრდულია, თუმცა ისტორია ძველი. აქ ყველაფერი ლეონარდო და ვინჩის აჩრდილით ცხოვრობს, რადგან ის სწორედ ამ კუთხეში დაიბადა. რონდინეში ამაყობენ, რომ ჯოკონდას ღიმილისთვის ეს ხედი და ეს ხიდი შეერჩა. მე-13 საუკუნის იდილიურ განწყობას მხოლოდ ევროპაში ყველაზე სწრაფი მატარებლის ხმაური არღვევს. მიუხედავად ამისა, რონდინეში კონფლიქტურ ზონებში მცხოვრები სტუდენტები და ვინჩის კოცხს ხსნიან. ჯოკონდას ღიმილს ეძებენ და მოსისხლემ მტრებად მონათლული თანატოლების სიყვარულს სწავლობენ. მამები სამშობლოში მიწებს ვერ იყოფენ. შვილებმა იტალიაში აღმოაჩინეს, რომ გასაყოფი არაფერი აქვს. რონდინეში პოლიტიკაზე საუბარს გაუბიან. აქ მიუღებელია თემები: ომი, სეპარატიზმის შურისძიება. პრინციპი ერთია: იმეგობრო შენს მოსისხლემ მტერთანაც კი. ის რაც მიუღებელია ყველა საერთაშორისო ორგანიზაციისთვის, დაშვებულია რონდინეს ციტადელთან. ამიტომაც აქ ჩამოსულ ქართველებს საქართველოს, რუსეთისა და პალესტინის გვერდით ერთი ნაცნობი აფხაზური დროშა დაგხვდა. აფხაზური დროშის გამო პროტესტი აქ მცხოვრებ ქართულ სტუდენტებს არაერთხელ გამოუთქვამთ. თუმცა ასოციაციის გადაწყვეტილება მხოლოდ ეთნიკური არგუმენტით და არა პოლიტიკურით უცვლელი დარჩა. დროშები რონდინეში ხელუხლებელია, ისევე როგორც სტუდენტების რელიგიური მრწამსი. ამიტომაც ერთ შენობაში გვერდიგვერდ ოთახებში მამაო ჩვენოსაც მოისმენთ და ალაჰ აკბარსაც. მაგრამ რონდინეს სტუდენტური ქალაქის ხიბლი მხოლოდ ეს არაა. ერთ ოთახში მცხოვრებ ჩეჩენსა და ინგუშს. ასე მშვიდად მოსაუბრე რუსსა და ჩეჩენს, მომღიმარ პალესტინელსა და ებრაელს, 13 წლიანი პაუზის შემდეგ კვლავ დამეგობრებულ ქართველსა და აფხაზს სხვაგან სამწუხაროდ საერთოდ ვერ ნახავთ.
საური ლაშას და კოკას საუკეთესო მეგობრებად მიიჩნევს. ის 8 თვეა რონდინედან სასწავლებლად ლონდონში გაუშვეს. ქართველი ძმაკაცების მოსანახულებლად იტალიაში მხოლოდ ერთი დღით ჩავიდა. ასეთი რამ რონდინეში არ უკვირთ. პირიქით, ისინი ამ ურთიერთობით ამაყობენ კიდეც. Для меня нет понятия грузины или не грузины. То есть все то, что касается войны, это отдельный аспект. Я не различаю людей по национальному, по национальной принадлежности. Врагами нас точно не назовешь. Но друзьями можно сказать, что да. Но настанте или реальта? Ак араперия да уджеребели. Мегобробда исрум чеми мегобари ебраэлия хелц араперши мишлис. აქ არავინ მალავს, რომ გამოვლილი კონფლიქტების შემდეგ საერთონის გამონახვა თავიდან ძალზე გაუჭირდათ, მაგრამ ხელმოსაჭიდი თითოეულმა მათგანმა მაინც იპოვა. ფეხბურთზე რო ვიყავით, ჩასვლები რო დავამთავრეთ, ამოვიდიოდით და ნახე რომ ის ფორმა ეცვა რაღაც განსხვავებული და ვკითხე მოთხარ რა ფორმაა მეთქეს და ეს ჩემი ისო ჩამჩირის გუნდის ფორმა არისო რაღაცა და მე ვუთხარი ხო, კარგი, ძალიან ძალიან მამაზეაო. მოგწონსო? კი მეთქი მე ვუთხარი და ეგრე გაიხსნა და აგე შენ კონდესო და მაჩუკა და იმის მერე დამეგობრდით ეს სიტყვით ამ ფეგურთით გამონახეთ საერთოენა. როცა პირველი ნაცნობობა შედგა, ძალაუნებურად წარსულის და მამების ცოდვების გახსენების დროც დადგა. Даже помню первый выстрел, который я услышал. И это была гаубица. Благодаря одному грузину у нас как бы вся моя семья осталась жива, потому что он нас спас. Благодаря другим, которые были наши соседи, мы могли бы, я бы сегодня с вами разговаривал бы. Марталия омзе саубарс ყველა გაურბოდა, მაგრამ ამ თემას საბოლოოდ მაინც ვერც ერთი ვერ გაექცა. ომის შვილებმა გამოსავლის ძიება დაიწყეს. Два года назад здесь учился другой мальчик из Абхазии. И в один прекрасный день мы сели все вместе вчетвером за стол и начали рассматривать как бы пути разрешения нашего конфликта. Проблема не масса, а проблема, кто этой массой руководит и кто ее двигает. Если кому-то будет выгодно этот конфликт, я думаю, может очень быстро закончиться. Когда взрослеешь, уже понимаешь, что, конечно, не все виноваты, например, в нашей войне. ეს დასკვნა 25 წლის ბიჭებმა დამოუკიდებლად ერთმანეთთან ურთიერთობის შედეგად გამოიტანეს. დღეს ომზე საუბრისთვის რონდინეში არც დრო და არც ადგილი რჩება. იტალიაში მცხოვრები რუსი ჩეჩენთან, ქართველი აფხაზთან, პალესტინელი კი ებრაელთან იმ თემებზე საუბრობს, რაზეც ნებისმიერ იტალიელ ან სხვა ქვეყნის მოქალაქესთან ისაუბრებდა. Обычных человека встречается, о чем говорят? О футболе, об интересах, о той же политике, о девушках. Здесь мы общего взгляда. А кетгой прачебия. Меда из магазинов ერთად დავდივართ სპეციალურად საღაისა ტასასვლები, კარგი ტასასვლები რომ არჩიო თავისათი. აქ იუმორს ყველაზე დიდი დატვირთვა აქვს. ამბობენ რომ ეს თვისება მათ დამეგობრებაში დაეხმარათ. ამიტომაც რუს სტუდენტებს არ უკვირთ, როცა ჩეჩენისა და ინგუშის საძინებელი ოთახის კარზე ასეთი წარწერა ხვდებათ. შვილებს მამების შეცდომების გამოსასწორებლად 4 წელი დასჭირდა. ეს 4 წელი ბესლანელ ბავშვებს კიდევ გასავლელი აქვთ. ისინი რონდინეში მხოლოდ რამდენიმე დღით ჩაიყვანეს. მასპინძლობა ჩეჩენმა და ინგუშმა სტუდენტებმა ითავეს. ტრაგედიიდან წელიწადნახევრის შემდეგ მათ დანახვაზე ბავშვებს რეაქცია მაინც ჰქონდათ. არც ერთი მათგანი დღეს არ ფიქრობს, რომ იმ კანონებით შეძლებს ცხოვრებას, როგორც ამას რონდინეს სტუდენტები ახერხებენ. Если тебе придется жить с ингушами и с чеченцами, как живут в Рондине, например, студенты, ты согласишься или нет? Почему? Нет, а что с ними жить, а? Нет. Я их не люблю. Ეს გულწრფელი აღსარება, თუმცა ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს. ყოველი შემთხვევისთვის ასეს ჯერად რონდინეს მშვიდობის ციტადელისა და ქართული დელეგაციის ხელმძღვანელებს. Ma se tutti i georgiani sono come Lascia e tutti gli abkhazi sono come Zaur, la pace. Qualam ise rom moaxerxo saertoenis gamonakhva rogorc es Lasham da Zaurma shezles, fikrob rom ara marto kartul abkhazuri aramet qola konflikti advilad da strafat dasruldeba. Tavaria es urtiertobebi sva taobebistvisats gadamdebi iqos. ეს არის მართლაც გასაოცარი დამოკიდებულება, თბილი დამოკიდებულება, რომელიც ჩვენც კი გადაგვედო და მე მიხარია, აი რომ როცა ჩეჩენ სტუდენტს ველაპარაკები, ინგუშს ველაპარაკები, აფხაზს ველაპარაკები და ხედავ თუ ისინი არიან აი უშუალოდ ერთმანეთთან. რამდენიმე თვეში არდადეგები დაიწყება.
მანამდე კი სტუდენტები ერთმანეთს იმ ადგილებში ეპატიჟებიან, სადაც შესაძლოა გულით არცელოდნენ. მათ შორის არც ზაურია გამონაკლისი. Иги Лашас им калакши стхос часлос, садац дайбада. Лаша, кстати, я приглашаю всегда в Абхазию, и как бы он там жил, это его дом, поэтому в любой момент может вернуться туда. И с ним абсолютно ничего не случится. Кэмми Ицура да Заурис Лондонши дабрунебис дроц датга. Картуави да Абхази ахалгазардеби, эртманец исев шордебиан да шчерат, ром чаркида куалапери ардагаркула.